მეორე მეთოდი, უკვე დამუშავებულ მიწაში როგორ შემაქვს ნაცარი ვარდებთან. კიდევ ერთხელ, ნაცარი არის შემოდგომისთვის საჭირო საკვები შეიცავს. კალიუმს, ფოსფორს და მრავალ მიკრო და მაკროელემენტებს. საერთოდ, ნაცარი მიწას ტუტეს ხდის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. და აი ეს ფოსფორი და კალიუმი რო შეითვისოს მცენარემ, ცოტა აზოტი საჭიროა. რადგან ეს ვარდია და აქ სისტემატურად შემაქვს ვარდი, აზოტი ნაკელი. ნუ ეს მეორე წელია რაც აქ არის პატარაა. მაგრამ ნიადაგში მაინც არის აზოტი. შესაბამისად, მცირე რაოდენობის საკმარისი იქნება, რომ მთლიანად გაიხსნას ნაცარი მიწაში. ცოტას მოვაპნევ. ჩავუფოცხავ. საერთოდ ამას მორწყვა უნდა. ამის მერე, რაც ვთქვათ, საკვები შეგვაქვს, მაგრამ რადგან ახალი გამარგლულია და აი ეს უბრალოდ ესე გავმარგლე, მე აქ რო წყალი დავასხა, ეს ყველაფერი ისევ ფესვს მოიკიდებს, ვაცლი ამას და ნაცარს არაფერი მოუვა, შემდეგ ამოსვლაზე აი ეს ყველაფერი გამარგლული მცენარეები რომ ჩაკვდება, ფესვები რომ გაუხმებათ, მერე მოვასხამ წყალს. ესეც მეორე მეთოდი ნაცრის შეტანის.